Squadram Shudobis BMW-ის გუნდი წარმოგიდგენ საქმის კურს, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. Kievში ჩასულმა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა განაცხადა, რომ შეერთებული შტატები უკრაინას 500 მილიონი დოლარის დახმარებას გაუწევს. ბაიდენი ზელენსკის შეხვედრაზე ბაიდენმა დაადასტურა, რომ ვაშინგტონიდან დახმარების ახალი პაკეტის მიწოდებაზე კონკრეტულად ხვალ 21 თებერვალს გახდება ცნობილი. Დღეს გამოცხადებულ პაკეტში შედის საბრძოლო მასალა ჰაიმარსისთვის და ჰაუბიცებისთვის, მეტი ჯაველენი, ტანკსაწინააღმდეგო სისტემები, საჰაერო სისტემები. Ucrainele Khalkhis dabombisgan dasatsavat ganatsqada Amerikis Sherteobuli Shtatebis prezidentma. Amerikis Sherteobuli Shtatebis prezidenti Joe Biden Kievshi dges chavida, Joe Bidenma Kievshi chasvonda kidev erti ganatsqadeba gamoqvna. Am qirashi chven davanoseb damatebit sanktsiebs rusuli elitisa da kompaniebis tsinaamde gromlebits stiloben tavi ari donan daekhmaron Rusetis omis mankanas tsers Bideni. Განსაზღვრული ფასდამატები და მარჟები იმპორტიორებისთვის და განსაზღვრული წესები რიტეილისთვის. Ასეთია სუსათის ფასების დარეგულირების გეგმა, რომელზეც პრემიერ მირაკლი ღარიბაშვილმა ეკონომიკის სამინისტროს ევროდირექტივების შესაბამისი კანონპროექტის მომზადება დაავალა. ამის შესახებ მთავრობის სხდომაზე დღეს გამართული მთავრობის სხდომის დაწყებამდე განცხადების შემდეგ გახდა ცნობილი. მისი თქმით, იმპორტიორებთან და რიტეილ წარმომადგენლებთან შეხვედრის შემდეგ ლეგიტიმური კითხვები სწორედ რიტეილის დარგის მიმართ გაჩნდა, რადგან მან ისეთი საგადასახადო წესები აქვს, რომელიც ევროპაში აპრობირებული არ არის. ირაკლი ღარიბაშვილმა დღეს საწოვის ფასებზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ ფასების კლება გაგრძელდება. იქვე პრემიერი იმპორტიორებს აფრთხილებს, რომ თუ მარჟები არ დაიკლებს, მთავრობა რეგულაციებს ამოქმედებს, თუმცა ევროპული პრაქტიკის გათვალისწინებით. Ჩვენ მოვისმენთ ასევე იმპორტიორების განმარტებები, რომ ძალიანად ასე ვთქვათ, მათი ასე ვთქვათ აქედან 75% მათი მოგება არ არის, არამედ ეს არის გარკვეულწილად დამოკიდებული თვითონ რიტეილის, ანუ ლიდიქსელების ერთგვარ წესებზე, რომელიც არის მათ მიერ განსაზღვრული. Და სწორედ ამ წესებთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს სერიოზული კითხვები, ლეგიტიმური კითხვები. ეს წესები არ არის აპრობირებული, ევროპაში წესები არ მოქმედებს. Ესა კითხები არის დარეგულირებული ევროკავშირის ქვეყნებში, ევროპის ქვეყნებში, ზოგადად მთელს დასავლურ სამყაროში. ამიტომ ჩემი დავალებით ეკონომიკის სამინისტრო ახლა მოამზადებს შესაბამის კანონპროექტს, რომელიც შეეხება დირექტივას, არის ევროდირექტივა, რომელიც ეხება სამართლიანი ვაჭრობის შესახებ. ამით რეალურად სამართლიანი წესები დადასტება, იმპორტიორებს ექნებათ, რა თქმა უნდა, განსაზღვრული მარჟები, ფასდამატები და ასევე იქნება რიტეილს თავისი განსაზღვრული წესები. არ გვინდა, რომ ჩვენ ვიღაცას გაუჩინოთ განსაზღვრული იყოს მთავრობა ერევა უხეშად ბიზნესის საქმიანობაში. ეს ჩვენი წესი და ჩვენი ხელწერა არ არის, ჩვენი პრაქტიკა არ არის. აი ესეთი გამოსავალი გამონახეთ. Toro Banaklis, ხრმაწლოვანი პორტის მშენებლობას ინვესტორის გარეშე დაიწყებს. Ამის შესახებ პრემიერ მინისტრ მირაკლი ღარიბაშვილმა განაცხადა. Მისი თქმით, პარალელურად ეკონომიკის სამინისტრო საერთაშორისო ტენდერის გამოცხადებისთვის პროცედურებს ამზადებს. 51% პროექტის იქნება ჩვენი საკუთრება, 49%-ზე ჩვენ გამოაცხადებთ საერთაშორისო ტენდერს და მოუწევთ პოტენციურ ინვესტორებს, განაცხადა ირაკლი ღარიბაშვილმა. ჯერჯერობით უცნობია, რა სახსრებით გეგმავს Toro პორტის მშენებლობის ხარჯების დაფინანსებას, რადგანაც 2023 წლის ბიუჯეტში მსგავსი ჩანაწერი გათვალისწინებული არა. ჩვენი გადაწყვეტილება შეგახსენებთ, რომ არის შემდეგი 51% იქნება ჩვენი სახელმწიფოს კუთვნილება, ამ პორტის 49% ჩვენ გამოაცხადებთ საერთაშორისო ტენდერს და მოვიწევთ პოტენციურ ინვესტორებს, მაგრამ ჩვენ არ დაველოდებით მათ შემოსვლას, ჩვენ დავიწყებთ წელს სამუშაოებს. ჩვენი ამოცანა იყოს წელსვე დავიწყოთ ანაკლის პორტის მშენებლობა. 2022 წლის მეოთხე კვარტალში საქართველოში უმუშევრობის დონე წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 3% შემცირდა და 16.1% შეადგინა საქსტატის მიერ გამოგვიყენებული სამუშაო ძალის. მეოთხე კვარტლის მაჩვენებლების მიხედვით 2022 წლის ოქტომბერ-დეკემბერში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით დაქირავებულთა რიცხოვნობა 42.900-ით გაიზარდა და 884.000-ს მიაღწია, ხოლო თვითდასაქმებულთა რიცხოვნობა 18.420-ამდე. ამავე პერიოდში უმუშევართა რაოდენობა 42.300 ადამიანი შემცირდა და 249.500 შეადგინა. ამავე პერიოდში უმუშევრობის დონე, როგორც საქალაქო, ისევე სასოფლო ტიპის დასახლებებში, შესაბამისად 3.7 და 1.9% პუნქტითაა შემცირებული.
ianuarie s-a cartos mtavari sa exporta bazari ruseti iqo sakstatman dges 2023 წლის ianuarie sa gadavachrobis amsokhveli angarish gamoqveqna dokumentis mikhadvit gasuli tvis ganmobobashi sakartvelodan utsqvetchi 459 milioni dollaris ghirebulebis sakoneli gavida exportze matchoris qolaze meti 97 milion 800 tis dollaris exporti rusets federatsiis bazarze ganxortsilda sakstatis monatsembit Eurocaușirze exportis 16% modio da xolo 10-de 60% sva qveqnebze 24%. Acheheba ushualod rusetchi exportze gatanil sakonels matchoris pirvel adgilzia feroshenadnobebi 45 milion 300 tis dollarit, qvinuebit 11 milioni, psubuki avtomobilebi 7 milioni dollari. Ruseti datsinaurebulia rogorc sakartvelos ert-erti mtavari savaqtro partneri qveqana, qveqnis umsqviles savaqtro partnerebi sameuli asetia, ruseti, turketi da azerbaijani. Ruseti liderobs asevem tavar sa importo qveqnebshi, Ukrainashi ianuarshi rusetidan 175 milion 800 tis dollari sakoneli shemovitanit. Nahot rogori iqo sakartvelodan eksportis shashlili machvenebulebi gasul tveshi saeksporto ateulshi pirveli adgili psubukma avtomobilebma daikava 104 milion 300 tis dollarit, rats mteli eksportis 22.7%-ia, meori adgils ikaebs spilenzis madnebi da koncentrantebi 68 milion 100 tis dollarit, mtliani eksportis 14.8%-ით. Cina tveebshi chavardnis shemdeg gaizarda peroshenadnobebis eksporti ziritarad rusetis kharjze, peroshenadnobebis eksportma 50 milion 800 tis dollari sheadgina, saidanats 45 milioni rusetze modioda eksportze ianuarshi 459 milioni dollaris produktsia gavida 18.5%-ით meti 2022 წლის ianuartan shedarebit. Saeksporto bazrebs shoris qolaze mkvetri zrda perushi, aseve qirgizetsa da ispanetshi, mkleba bulgaretshi. Საქართველოს ეროვნული ბანკის კანონში ცვლილებების შეტანის მიზნით გადადგმული ბოლოდროინდელი ნაბიჯები, რომელიც ცვლის საქართველოს ეროვნული ბანკის მართვის სტრუქტურას, თავდაუზო გავიშრომით მოპოვებული სანდოობის დაკარგვის რისკს ქმნის, ნათქვამია საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელის ჯეიმს ჯონის განცხადებაში. IMF-ის მისია საქართველოში 19-17 თებერვლის მონაკვეთში იმყოფებოდა, ორგანიზაცია კრიტიკულად აფასებს ეროვნული ბანკის კანონში დაჩქარებული წესით შეტანილ ცვლილებებს, რომელიც სების პირველი ვიცე-პრეზიდენტის პოსტს ამკვიდრებს. Informațiistul საქართველოს parlamentul ეროვნული ბანკის შესახებ კანონი დაჩქარებული წესით 9 თებერვალს მიიღო. Savolto fondi შეფასებას და ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობის ხარისხის რისკებზე ვისაუბრებთ. Ხალხთან დაკავშირებით ეკონომისტი ლაშა კავთარაძე გვერდება პირდაპირ ეთერში. Ლაშა მოგესალმები. Მადლობა შენ დროისთვის. Პირველ რიგში მოდით IMF-ის განცხადების შეფასებით დავიწყოთ. Რამდენად საყურადღებო უკეთ ეს განცხადება და რამდენად ქმნის მართლაც ის ახალი ინიციატივა და უკვე შეტანილი ცვლილებები რისკს დამოუკიდებლობის ხარისხის დაქვეითების ეროვნულ ბანკში? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. Დიახ, მე შემიძლია გავაკეთო ასე ვთქვათ შეფასება იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ არის მნიშვნელოვანი ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობის ხარისხი იყოს მაღალი. Ეროვნული ბანკის წინა წლებში ეს დამოუკიდებლობის ხარისხი ასე ვთქვათ მიაღწია მაღალ ხარისხს და შესაბამისად სანდოობაც გაიზარდა, ამიტომ ასე ვთქვათ ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის თავისი პოლიტიკის გატარების კუთხით. Აქ მე შემიძლია ასე ვთქვათ მოვიყვანო მაგალითი, თუ როგორ შეიძლება დამოუკიდებლობის ხარისხის შემცირება და სანდოობის დაკარგვამ გავლენა მოახდინოს თვით მის ცენტრალური ბანკის მთავარ ფუნქციასთან, რაც არის ფასების კონტროლი, ხო? თურქეთი არის ამის კარგი მაგალითი, 2020 წლის ასე ვთქვათ ნოემბრიდან მოყოლებული, როდესაც ინფლაცია გაიზარდა და დაიწყეს მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის გაზრდა, ეს მაშინდელ იქაურ მთავრობას არ მოეწონა, შესაბამისად ბევრი ცვლილებები დაფიქსირდა ცენტრალურ ბანკის მართველთა საბჭოში, თვით პრეზიდენტი სამჯერ შეიცვალა, თუ კარგად მახსოვს. ამას მოყვარა შემდგომ ასე ვთქვათ შემცირდა დამოუკიდებლობის ხარისხი, სანდოობა შემცირდა და ფაქტობრივად ინფლაცია უკონტროლო გახდა. 86% იყო, რაც პიკს მიაღწია 2022 წლის განმავლობაში და 2022 წელი დაიხურა 65%-იანი და ეხლა იანვარში 58%-იანი ინფლაცია. გადაწყვეტილებას პირდაპირ ქვეყნის პრეზიდენტი იღებს მონეტარულ პოლიტიკასთან დაკავშირებით და ღია დაცხადებს ამას, რომ კიდევ უფრო უნდა დაიწიოს მიუხედავად იმის, რომ ინფლაცია მონეტარული პოლიტიკას ატარებს ერდოღანი. კი, ფაქტობრივად ცენტრალურმა ბანკმა სანდოობა დაკარგა და ეს სანდოობის დაკარგვა ასეთი შედეგი მოუტანა. ამიტომაც, ასე ვთქვათ, საყურადღებო ჩვენთან არის ის, რომ დამოუკიდებლობის ხარისხი იყოს მაღალი და ცენტრალურმა ბანკმა თავისი ფუნქცია რაც არის, ეს
pirom gana khortselos, asetvat magali profesionalizmit da asetvat miigos nebismieri gadaqotileba 3% ganaqotdan tviton tavianti asetvat ganji saputsos. Da im analitikas dapuznebit, romelis aqs monatsianebis shegroebis shemdeg rom. Rodesat sajiro ikneba monetaru politikis gamkatsreba, unda gamkatsros da rodesat shesanelebeli ikneba, unda sheanelos. Kho prognoze romelis tkuens gaaketet mat choris BMG-s tan shereblebas tan nakavshevit amades kitkhavt, magram ცვლილებები, რომელიც პარლამენტმა მიიღო, რამდენად ქმნის ამის რისკებს, რომ დამოუკიდებლობის ხარისხი შემცირდეს ან რისკის ქვეშ დადგეს? თქვენ როგორ უყურებთ ამ პროცესს? რეალურად ჩვენ მივიღეთ ის, რომ პირველი ვიცე-პრეზიდენტის ინსტიტუტი, ასე ვთქვათ, მკვიდრდება ეროვნულ ბანკში და ანამ სანამ ეროვნულ ბანკის ახალი პრეზიდენტი აირჩევა, პირველი ვიცე-პრეზიდენტი შეეძლება, რომ შეასრულოს მისი მოვალეობები და ასე. În principiu, și acamdeț eronul bancii, rodise președinte, iar Ichnevoda, Twiton, vicepreședinte, Midani Ichnevoda, scade națiile politice, Garko Uțlet, eronul bancii, Echlaki, pactul privat, concretul at Htebaho, Magaltec, Inasar Ichnevoda, Snobili, Vinkneva, Pilul, vicepreședinte, da, și se va mișca, Mazon, da, Gada, Vides, Upleva, Movale, Obebida. Ar ce heba riskis, am și eu, și mie, vor competentori, Rașeileva. Așa că șecmna sa ia în proces, ma, inas gangas, sa nam, așa că congratulat ikneba, da, pirul vice premier, da, ehla, congratulat ikneba, am tsuliba, mora șeileba, moitanos, punca e tiram arizda, e sa, taurobim să gargatiți rom, e runul banc, iar e sa, așa că organo, romlis, tamul, ki debulumam, ohele unde șeu, scos, or monetarul politic, zgatare, fiscalul monetarul politic, zgatare, taurobas. Și se va mișca monetarul, dar mult bine, organul unde gata, rusta. Hotopsa, IMF-i se paseba, albat curat sa rebi. IMF-i, hei, dar zgarco, au zis că sunt șeid leba, riske bi. Sa prevenție, ce este legat? Hotopsa, hotopsa, da, vina hot, nebismieri, nebismieri, kmede bași șeid leba, da, vina hot, riske bi, tavariari, sa, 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 am riske bi, muhteni, salva, tobaram, deniari, sta. Am și eu și arpi croprom. Ce iradi mosazreba arisrom, am cutrit șeileba naglebi albatobaios. Kibaton, modit sagareva ce robis ianuri statistic am curda, am tema se ce eu s-a interesat tema sa obari. Ruseti aris tauri sa exporto, maciuri sa importo partneri, cu ești tauri sa ocio partneri, ahali, aset cu tu ai bizgan malubași. Nu-i cred că zalepses brunui sunt mai bune, magram, halia mașina era pe iar, stumca, mișo, da, da, nu e brusat. Mă cred că realistic e scăderea ta, rog, și apasă, uite, ianuri sunt mai bune, nu exportați nații și, ca cum o de dizdari, ați calcat. Om, agregirebul a tușeu, hedau, cargei trendic zeldeva, ianuri și exportiu, zdat, oameni, care le-au putut procesa interes gazrili, da, eis mașina, ca mahali bazaico, am stat importi zdatiste, mi s-au dat și șenele buliari, zdam, tlianu bași sau aici o deficitit, șenele buliari, ina, tu ai obținut ședare, bine, eis imas miuti teps rom, asta cu toate exporti zdatiste, mi s-a mod mahali și înăciun de bani, mi-a rețel să-ți dai, iar tati contributorii, ikneba, exportim tlianu economicul zdis. La ce e heba, ehla, produse bise da khoeqnebis mikhadi ganatselebat iakh ruseti rogots eksportis isa importis mimartulebit arisa pirlvel adgilzi aris top 10-ul tsu shevkhedavt ekha eksportis mimartulebit ran ganapiroba asetvat rusetis 10-ulshi zemot mokcheva es ipo dziritadat fero shenadnobebis gamo fero shenadnobe magaxseneba tsina tveebshi eseti trendi khonda ertves izrdeboda sekdemidan moqalebuli ertves izdeboda meore tves mtsirdeboda es shemtsireba ixsneboda imit rom soplio bazars თვითონ ფასები იყო შენელებული და შესაბამისად ასე ვთქვათ ყოველთვე ვერ გზელდებოდა ხო ეს ზრდის ტემპი და მიმდინარე წლის იანვარში დაფიქსირებული ეს ფერო შენადნობების ზრდა და რუსეთის მიმართულებით ფიქრობ რომ ერთჯერადი შეიძლება იყოს ამიტომ ასე ვთქვათ ვერ ვიტყვით რომ ალბათობა მაღალი არის იმისა რომ რუსეთი დარჩება მომდენო თვეებში ცნობილი პირველი საექსპორტო ქვეყანა. Gibaton, modit IMF-ის ნაწილს დაუბრუნდეთ და მე ვახსენე რომ კითხავთ თავისივართ მოვალდინებზე მონეტარულ პოლიტიკასთან დაკავშირებით. IMF-ი ბოლოს თქვით პროგნოზში მიუხედავად წერს რომ ინფლაციის მაჩვენებელი შესაძლოა უფრო შედარებით ნელი ტემპით მოხდეს მისი კლება. თქვენ რჩებით თუ არა იმ აზრზე რომ უკვე გაზაფხულზე შეუძლია ეროვნულმა ბანკმა მონეტარულ პოლიტიკის შერბილებისკენ დაიწყოს ფიქრი? Ჩვენი შეფასება ეს მონაცემებიდან გამომდინარე და ის რასაც უყურებთ, ანუ ჩვენ პროგნოზებში რასაც ვითვალისწინებთ სხვა მაჩვენებლებს, აქედან გამომდინარე კიდევ ფიქრობთ რომ ექნება ამის შემცირების საშუალება
neli tempebit rom daiqos tslis pirvel nakhvarshi, tumtsa eronuli banki sva, ase tvkat, shepaseba aqs, sva pozitsiaze aris da is sanam ar dainakhos inflatsiis mkvetr shemtsirebas, manam ar daiqs, ama ase tvkat monetarul politikis sherbilebas, ama azrs iziarebs saertashorisho savaluto fondits da soreta savaluto fondis prognozi aris is rom inflatsia neli tempebit shenildeba 2023 tsels. Și să vă amintesc, monetarul garebo, cam cățrebuli dar ceva, da, achidan gaum din are triliari, să ai tașuri să s-au altă pondi, economicuri, zrdis, prognostan, mi-ar trebui și 8% s-au arăut, se sivita da timitrom, itvali sineps, IMF, ai am migrante bise efectis milevas, nenela, și am gândit că ai da, să gam cățrebul monetarul politic, să mă la cum am dat gaudina e cineva, s-a bancat a credit de baze, ca sulțel, s-a bancat a credit de baze, nici nu l-a fi coșenele bulida, el s-a garda imisarul oficial durat, uite, 30% iar monetarul politic este gana cu atât, da, se vegam ca trebuie iar scoa macroprudențiul lui Honi Zibebi, global urat, s-a procentul gana cu atât, da, se vegam cu atât, ma cuentan ați da, și s-a zlua, cu atât rom, monetarul politic este gana cu atât, imaze uprometat, magali iar este uite, oficial durat, este riscul și șans. Rachehova, migrante, abis efect. Შემცირება ეს მოკლევადიან პერიოდში მოხდება თუ უფრო გრძელვადიანში ანუ რა შეიძლება გამვლილი ერთი თვე ჯერჯერობით გასული ხო რა შეიძლება იანვრის მონაცემებს მიგრანტების ეფექტი კვლავ გრძელდება თუმცა იმ დონის არ არის რაც მაგალითად დეკემბერში იყო ნუ ფიქრობთ რომ ეს ტენდენცია პირველ წლის პირველ ნახევარში გარკვეულწილად იქნება თუმცა შენელების ტენდენცია ექნება მაგრამ არ იქნება ეს ან კვეთრი შენელება ხოლო რა შეიძლება წლის მეორე ნახევარს nu este damo câte bolii ține va, însă migrante bise mimoșul asta unde căștii de bine. Ce ans prognosi velo de bine romă este așa tocat corecția, nici nu l-am atât ba, am tălianat lizgan valo băș. Anu sâșul ba ce de bine sosiu credat, este corecția o că dai trebuie. Tum tăt cu ani ba prognoze economicul zătănu mi-am urte bine, am efectan și dar bine propozitiv. Propozitiv, ce ani prognoze are, sot cum tălir 2%. Microtrom, ianuarie smânat semi sac, mai mult magali ține va, anu Peurat ar ceva vor deva sau ara udu decembrie economicul este dismaționables. Tun sau elu de bitrom și am gândit că ești o frățul este meu rănache var și șenele bai icneba da. Sabat este scenariu 8,2%. Tun sa ASV, ce în Gauss, alternativul scenariu, alternativul scenariu, 8,2% Gauss da, pact obriba te este situalit sinevs, migrații se efectiz gang zobitova, țălis, clienți le tuebis gang. Ho, o trei cuartal și da, am scenarii cu care facem tot așchlosare și 8% din acest asta. Ie vătăm. Mădloba lașa, stăm robiștuiș, lașa că autorul zice că nu este mare, galtin de cartis, economiști, mădloba mas, mi-și droiștuiș, te gămoșe obis polos, sunt dam, dacă te oții ujeti, susătis, șe motirul o bagar da ibe greba, parlamentul susătis, arce ne bișem, cire bise da, susătis, șe motirul o bișe, scrip că anum proiecti da registrida. Documente este anacmat, sat celo, sau ești obiecte, sașuale bezleva, susătis banks, cada sunt ჭარბი სურსათი, რომლის რეალიზაცია აღარ ხდება, თუმცა ადამიანის მოხმარებისთვის ვარგისი და უსაფრთხოა. Შემოწირულობის სახით გაცემული სურსათი დამატებული ღირებულების და მოგების გადასახადებით აღარ დაიბეგრება, რა შეცვლის ახალი საკანონმდებლო მოწყობილი ინიციატივა მოწყობილი ჯგუფებისთვის საკვებზე ხელმისაწვდომობის გაზრდის და სურსათის ნარჩენების მართვის კუთხით. მარიამ დემეტრაშვილმა იმუშავა თემაზე. Mașin roță საქართველოში ყოველ მეხუთე ოჯახს საჭმლის სამყოფი ფული არ აქვს, ათასობით ტონა სურსათი ნაგავსაყრელზე ხვდება. Მიზეზი რის გამოც საკვებად ვარგისი სურსათი იყრება კომპლექსურია. Მათ შორის ერთ-ერთია მოქმედი საგადასახადო კანონმდებლობა, რომლის თანახმად შეწირულობით გაცემული სურსათი დაბეგვრას ექვემდებარება. Პრობლემაა სურსათის ნარჩენებით გამოწვეული გარემოზე მავნე ზემოქმედებაც. Ჩვენ შეიძლება გაგვიკვირდეს, მაგრამ საქართველოში მაგალითად 2021 წელს 600,000 ტონა სასურსათო ნარჩენი წარმოიქმნა. Ეს არის კოლოსალური ოდენობა, რაც უბრალოდ არ უნდა წარმოიქმნას და არ უნდა გადაიყაროს. Კერძო სექტორს აქვს ძალიან დიდი სურვილი და მოტივაცია, რომ მათ მიერ საცალო და საბიტუმო ქსელში არსებული სურსათიდან ნაკლები მოხდეს ნაკავსაყრელზე. Ამას ჰქონდა გარკვეული ბარიერები საგადასახადო კუთხით, რაც გულისხმობდა იმას, რომ საქველმოქმედო მიზნებისთვის მათ შეეძლოთ წინა წლის წმინდა მოგების მხოლოდ მაქსიმუმ 10%-ის გადაცემა უსასყიდლოდ. Სხვა შემთხვევაში ისინი ხდებოდნენ როგორც დღგ-ს, ისე მოგების გადასახადის გადამხდელები და შესაბამისად ეს მათ მოტივაციაზე აისახებოდა.
Სწორედ ამ რეალობის გათვალისწინებით პარლამენტში ახალი კანონპროექტი დარეგისტრირდა, რომლის მთავარი მიზნებია ერთი მხრივ მოწყვლადი ჯგუფებისთვის საკვებზე ხელმისაწვდომობის გაზრდა, ხოლო მეორე მხრივ სურსათის ნარჩენების პრევენცია. Კანონპროექტის ამოქმედების შემდეგ საცალო სავაჭრო ობიექტებს შეეძლებათ საქველმოქმედო ორგანიზაციებს გადასცენ სურსათი, რომლის რეალიზაციაც აღარ ხდება, თუმცა საკვებად ვარგისია. Ძალიან ხშირად ეტიკეტირების პროცესში ერთი ვადა არის ხოლმე განსაზღვრული პროდუქტზე და წერია, რომ ვარგისია პროდუქტი კონკრეტული ვადამდე. Ეს ადამიანს უტოვებს განცდას, როდესაც ნახულობს ამგვარ ჩანაწერს, რომ ამის შემდეგ პროდუქციის მოხმარება მისი სიცოცხლისთვის არის მავნებელი, რაც ყოველთვის ასე არ არის და არსებობს მეორე ეტიკეტირების წესით მეორე განსაზღვრული ჩანაწერი, რომელიც გულისხმობს უმჯობესია გამოყენებული იქნას. Მაგალითად, ყავა, ჩაი, ბურღულეული და ასე შემდეგ. Ეს პროდუქტები თავიანთ კვებით ღირებულებას არ კარგავენ, მათ უბრალოდ ორგანოლეპტიკური მაჩვენებლები უსუსტდებათ და ეცვლებათ, მაგრამ ის, რომ ვთქვათ, ყავა, რომელიც ვარგისი იყო პირობითად 2023 წლის 17 თებერვლამდე და ჩვენ მოვიხმართ ამას 5 მარტს, არავითარ ნეგატიურ გავლენას არ მოახდენს ჩვენს ჯანმრთელობაზე. Მრავალმხრივი ეფექტი აქვს ამ კანონის მიღებას, როგორც სოციალური, ეკონომიკური, გარემოს დაცვითი ეფექტი, რა თქმა უნდა, შეიძლება გარემოზე ზეწოლაც, მაგრამ თავარი, უმთავრესი მაინც არის შეჭირვებული მოსახლეობისთვის სურსათზე მაღალი წვდომის გაჩენა. კანონპროექტის ინიციატორები ამბობენ, რომ საგადასახადო შეღავათები, რომლებიც მისი ძალაში შესვლის შემდგომ ამოქმედდება, ბიზნეს ოპერატორებს ჭარბი სურსათის საქველმოქმედო მიზნებისთვის გაცემის მოტივაციას გაუჩენს. შეწირულობით გაცემული სურსათი დამატებული ღირებულების 15%-ითა და მოგების გადასახადის 18%-ით აღარ დაიბეგრება, როგორც ეს ახლა ხდება. Შეწირულობის სახით გაცემული სურსათი თავს მოიყრის სურსათის ბანკებსა და საქველმოქმედო ორგანიზაციებში, რომელთაც ავტორიზაციას სურსათის ეროვნული სააგენტო მიანიჭებს. Მათ დაეკისრებათ ვალდებულება ჭარბი სურსათი გადაანაწილონ უპირატესად ღარიბი და არასრულფასოვანი კვებისადმი მოწყვლად ჯგუფებზე. Autorizația რთული არ იქნება, მოგეხსენება ჩვენ ზავსი პროცედურა გვაქვს საქართველოში, ეს არის აღიარების პროცედურები, ეს დაახლოებით იგივე იქნება. Აღიარების პროცედურა ეკუთვნის ცხოველური წარმოშობის კომპანიებს, ეს არის ზედარდის სანთარმე ხორცი და ხორცის პროდუქტები და ეს პროცესი უკვე 3-4 წელია საქართველოში მიმდინარეობს, შესაბამისი კრიტერიუმები გაგვაჩნია, გამოცდილება გაგვაჩნია და მე ვფიქრობ, რომ სურსათის ბანკი რაიმე განსხვავებული და განსაკუთრებული ობიექტი არ არის. Მიუხედავად იმისა, რომ კანონპროექტის ძირითადი სამიზნე სასურსათო მაღაზიებია, დაბალი რისკის მშრალი პროდუქციის სურსათის ბანკებისთვის გადაცემას კვების ობიექტები და რიგითი მოქალაქეებიც შეძლებენ. ისეთის, როგორიცაა მაგალითად მაკარონი, წიწიბურა, პურფუნთუშეული, შაქარი და ასე შემდეგ. Ბიზნესის საკანონმდებლო ცვლილებებს მიესალმება და საქველმოქმედო აქტივობაში მონაწილეობის მზადყოფნას განმოთქვამს. Ეს კანონპროექტი ხელს შეუწყობს ქვეყნის სოციალურ, ეკონომიკურ და ეკოლოგიური პროექტების განვითარებას. Ასევე აღსანიშნავია ის ცვლილებები, რაც აღნიშნული კანონპროექტის ცვლილების შედეგად შესაძლოა გატარდეს საგადასახადო კოდექსში, რომელიც თავის მხრივ მეწარმესაც წაახალისებს და უბიძგებს იმისკენ, რომ არ იქნას აღნიშნული პროდუქტები გადაყრილი, არამედ იქნეს სასურველი გზით გამოყენებული. სასურველი გზაში გულისხმობ საბოლოო ბენეფიციარებამდე მისვლას ამ პროდუქტების. Ყველასთვის ნათელია, რომ ქვეყანაში მძიმე სოციალური ვითარებაა, პრობლემები გვაქვს და რა თქმა უნდა, როდესაც რესტორნებში იყრება დიდი რაოდენობით საკვები, ეს არის უბრალოდ გაუმართლებელია, ხო? ყველა კუთხით და ყველა თვალსაზრისით გაუმართლებელია. Ამიტომ რა თქმა უნდა, ეს იქნება ძალიან დიდი დახმარება ამ ადამიანებისათვისაც, ჩვენთვისაც და მივესალმები, ჩვენ ყველა კოლეგა მიესალმება ამ პროცესების დაწყებას და რა თქმა უნდა, სიამოვნებით ჩაგვერთვებით ყველანი. Როცა ქვეყანაში სიღარიბის და სასურსათო დაუცველობის მაღალი დონეა, ამ კანონპროექტის დამტკიცება შვებას სავარაუდოდ ბევრ ადამიანს მოუტანს.